საღამო მშვიდობისა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი სტუმარი გახლავთ პოლიტიკოსი დიმიტრი ლოსკიფანიძე. მოგესალმებით ბატონო დიმიტრი, მადლობა რომ გვეწვიეთ დღეს სტუდიაში. მოგესალმებით ქვენს მაყურებელს. 16 წელი გავიდა აგვისტოს ომის შემდეგ, საქართველო-რუსეთის ომის შემდეგ და დღეს ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ ძმათა სასაფლაოზე, გვირგვინებით ჩიემკეს დაღუპულთა საფლავები. ასევე გუშინ იყო რამდენიმე ასევე ამ თარიღთან დაკავშირებული გასვლა, ძირითადად ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ და ასევე განცხადებები გააკეთეს საქართველოსი მოქმედმა დიპლომატიურმა წარმომადგენლობებმა. ძირითადი აქცენტი იყო იმაზე, რომ რუსეთმა უნდა შეასრულოს აღებული ვალდებულებები, ასევე საუბარი იყო იმაზე, რომ ევროპის ქვეყნები, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები სცნობენ საქართველოს დამოუკიდებლობას და ტერიტორიულ მთლიანობას და მტკიცედ უჭერენ მხარს მის სუვერენიტეტს. თუმცა ეს განცხადებები ჩვენ არაერთ გზის გვსმენია, არათუ 16 წლის, არამედ აფხაზეთში დასრულებული კონფლიქტის შემდეგ, უბრალოდ საომარი მოქმედებების დასრულების შემდეგ არაერთხელ გააკეთებულა ასეთი განცხადებები. ბატონო დიმიტრი, თქვენ რა შეფასებას გააკეთებდით დღეის მდგომარეობით არსებულ ვითარებაზე და როგორი იქნება თქვენი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, აი ხელისუფლების და ოპოზიციის წარმომადგენლები ახლა უკვე იმაზე გადავიდნენ, რომ კამათობენ თარიღზე, ვთქვა, 7 აგვისტოს დაიწყო ეს ომი თუ 8 აგვისტოს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოგახსენოთ მოწვევისთვის. ვითარება, რომელიც დაკავშირებულია აგვისტოს მოვლენების გარშემო არსებულ პოლიტიკურ პროცესთან, არის ძალიან მძიმე შესაფასებლად და შეფასების სამართლებრივი შეფასების თვალსაზრისით იმდენად მძიმე, რომ ხელისუფლება დიდი ხნის განმავლობაში ვერ ბედავდა, გადაედგა ის ნაბიჯი, რა განცხადებაც გააკეთა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, როდესაც ქართული ოცნების შტაბი გაიხსნა. და გახსოვთ, თქვენ ეს იყო პირველი კაფიო განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების დასრულებისთანავე პირველი ნაბიჯი, რაც გადაიდგმება პოლიტიკური მიზანშეწონილობის თვალსაზრისით და სამართლებრივ ჭრილში იქნება განხილული, ეს არის საკითხი, რომელიც უკავშირდება 2008 წლის აგვისტოს მოვლენების სამართლებრივ შეფასებას ეროვნულ დონეზე. მოდით შევხედოთ, რა შეფასებები იყო გაკეთებული ფორმალური თვალსაზრისით. ეს იყო რუსეთის ფედერაციის მხრიდან განხორციელებული აგრესიის შემსწავლელი საპარლამენტო კომისიის მუშაობა, ეს არის 2008 წლის 3 თვე, აგვისტოს მოვლენებიდან სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი. და ამ კომისიამ დადო თავისი დასკვნა, მე გახდით ამ კომისიის წევრი. ძალიან ნიშანდობლივი აღნიშნოს, რომ ამ კომისიის მუშაობის ფარგლებში ძალიან საინტერესო მუშაობა გავწიეთ ბატონ ჯუმბერ ხაბურზანიასთან ერთად სამოქალაქო თავდაცვის ამოცანების წინაშე მდგარი იმ ხარვეზების, ასე ვთქვათ, რევიზიასთან დაკავშირებით, რაც კრიტიკას ვერ უძლებს და მინდა გითხრათ, რომ პირველი დანაშაულის, საერთო სახელმწიფოებრივი სისტემური დანაშაული, რომელიც იკვეთება, არის სწორედ ჟენევის კონვენციით გათვალისწინებული სამოქალაქო თავდაცვის იმ დამატებითი პროტოკოლის რატიფიცირებულ მუხლის შესრულებასთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებშიც მიტოვებული იყო მთელი მოსახლეობა ბატონო დავით სამივე ხეობაში და მეოთხე ხეობასაც თუ დავამატებთ, დალის ხეობას, ანუ კოდორის ხეობას, დავამატებთ ფრონეს ხეობას, დავამატებთ დიდი და პატარა ლიახვის ხეობებს, აი სწორედ ეს რამოდენიმე ათეული ათასი ადამიანი და ათასადე ადამიანი მსხვერპლი და რამოდენიმე ათეული ათასი ადამიანი დევნილი არის სწორედ აი იმ ხელისუფლების კისერზე, რომელთა მიმართ სამართლებრივი არგუმენტები იმაზე მეტია, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. ზოგადად თავდაცვის უნარიანობა ქვეყნის დგას ორ ძირითად კომპონენტზე, ეს არის აქტიური რეზერვი და ეს არის სამოქალაქო თავდაცვა. სამოქალაქო თავდაცვა, როგორც მოგახსენეთ, რეგულირდებოდა სამოქალაქო თავდაცვის წინაშე მდგარი ამოცანები ჟენევის კონვენციით, ვინაიდან საქართველოს დღემდე არ მიუღია კანონი სამოქალაქო თავდაცვის შესახებ, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ. და როგორც მოგახსენეთ, აი ამ ჟენევის კონვენციით ერთ-ერთი უმთავრესი მუხლი არის, მიმართულება არის მოსახლეობის ევაკუაცია, მეორე მიმართულება არის შუქშენიღბვითი სამუშაოები მთელი ქვეყნის მასშტაბით, როდესაც საფრთხე ემუქრება ჰაერიდან უკვე მოსახლეობას. და ეს არის ამავე დროს საკითხი, რომელიც უკავშირდება ქვეყნის მდგრად განვითარებას, მდგრად ეკონომიკური განვითარებას საომარ პირობებში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობა.
და მეოთხე და უმნიშვნელოვანესი საკითხი, ეს არის თავშესაფრები. თავშესაფრები, რომლებიც 30-იან წლებიდან მოყოლებული, მთელი ესე იგი 40-50 წლის განმავლობაში ინტენსიურად ჩნდებოდა მთელ პოსტსაბჭოურ სივრცეში და მათ შორის საქართველო იყო ერთ-ერთი უნიკალური, განსაკუთრებული, ვინაიდან მხოლოდ თბილისში იყო 407 თავშესაფარი, მათ შორის იყო ცენტრალური, რომლის დისლოკაციის ადგილის გამხელისუფლება მე არ მაქვს, მეხვედრით იმისა, რომ მაქვს ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ის ქალაქის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვან უბანში მდებარეობს და არის უზარმაზარი თავისი მასშტაბებით, შეიძლება საზოგადოების დიდმა ნაწილმა. ხო, ეს არის მართვის პუნქტი, ასე ვთქვათ. არ დაიჯერებთ ბატონ დავით და 2008 წლის აგვისტოს მოვლენების რადგომის მომენტში სააკაშვილს 407-ვე თავშესაფარი ჰქონდა გაყიდული. და ეს მართვის პუნქტი, სამოქალაქო თავდაცვის ამოცანების მართვის პუნქტი, რომელზეც მე გახსენეთ, იყო აბსოლუტურად მიტოვებული და არც არავის გახსენებია საერთოდ ეს პუნქტი. როდესაც საუბარი არის შეფასებაზე, აუცილებელია გავიხსენოთ ის პიროვნებები, რომლებიც მაშინ უშუალოდ იყვნენ საქართველოს კონსტიტუციით, ორგანული კანონმდებლობი და კანონქვემდებარი აქტებით ვალდებულნი, რომ მოსახლეობაზე ეფიქრათ. პირველ რიგში ეს იყო საგანგებო სიტუაციათა მართვის საბჭოს მაკოორდინირებელი ორგანო, რომელიც თავს იყრიდა მოქმედი კანონმდებლობის თანახმად საქართველოს პრემიერ-მინისტრთან. ვინ იყო ბატონი პრემიერ-მინისტრი? ლადო გურგენიძე, გახსოვთ ალბათ ესეთი პიროვნება. ვლადიმერ გურგენიძე, რომელსაც მე პირადად დაუსვი შეკითხვა კომისიაზე, იყო თუ არა ის მისთვის ცნობილი ასეთი საკოორდინაციო საბჭოს არსებობასთან დაკავშირებით. რასაც მან თქვა, რომ პირველად მესმისვა, ეს პირდაპირ კომისიაზე არის სტენოგრამა, მინდა ვთქვა ისიც, რომ მთელი კომისიის მუშაობის სტენოგრამა თავისი საოქმო ჩანაწერებით სამწუხაროდ გამქრალია საქართველოს პარლამენტის ოფიციალური ვებგვერდიდან. რატომ, რა მიზნით, ვისი მოთხოვნით მოხდა თავის დროზე, ეს ჩემთვის უცნობია, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ თუ ბატონი ივანიშვილის სიტყვები რეალობას დაუკავშირდება და საგამოძიებო მოქმედებები ამ მიმართულებით დაიწყება, ამ კითხვასაც პასუხი უნდა გაეცეს, იმიტომ რომ იქ ნახევარი არის აბსოლუტურად გასაიდუმლოებული, იმიტომ რომ იყო საკითხები, რომლებიც საიდუმლო რეჟიმში მიმდინარეობდა. მაგალითად, ეს იყო გამოკითხვა სააკაშვილის, გამოკითხვა უგულავასი, გამოკითხვა ბანომერაბიშვილის, გამოკითხვა ზურაბადეიშვილის. ბუნებრივია, ყველას გვაინტერესებს შეკითხვა დღესაც, ხო? მე მაშინ ამ კითხვაზე მივიღე პასუხი, საიდუმლო რეჟიმში ამ საკითხთან დაკავშირებით პასუხი მოქცეული და ამიტომ ყველაფერზე ვერ ვისაუბრებ კიდევ და კიდევ, მაგრამ კითხვა, რატომ იქნა მიტოვებული ქალაქი გორი? რატომ არ იქნა საფორტიფიკაციო ნაგებობები აგებული? ნუ ეს ძირითადი კითხვა თავიდანვე დავსვით, ხო? რატომ იყო მოსახლეობა მიტოვებული? რატომ გამოვიდა ჯარი პროსტრაფად, ვიდრე მოსახლეობა შეძლებდა დაეტოვებინა თავის საცხოვრებელი ადგილები? რატომ არ მოხდა მოსახლეობის ინტენსიური ინფორმირება მოსალოდნელ საომარ მოქმედებებთან დაკავშირებით, ისე რომ არც ერთი ოჯახი გაფრთხილებული არ იყო? როცა ავნებისა და ნულის მიმართულებით წავიდა ეს პროვოკაციული მოქმედებები, სამივე ხეობა არ იყო, არც ერთი ხეობა არ იყო გაფრთხილებული მოსახლეობის, ისე წავიდა ბომბარდირება 2008 წლის 7 აგვისტოს ღამის საათებში, რასთან დაკავშირებითაც არის სწორედ ერთ-ერთი უმთავრესი კითხვა, რომელსაც პასუხი უნდა გაცეს მომავალმა საგამოძიებო მოქმედებებმა, ანუ მომავალმა გამოძიებამ. ეს უკავშირდება სრულად აცდენას 2008 წლის 9 აგვისტოს პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ გამოცემული ბრძანებულებისა ევროპის საბჭოს საპარლამენტაშორისო ასამბლეის რეზოლუციასთან. მე მინდა უბრალოდ მოსახლეობამ რომ უფრო კარგად გაიგოს თუ რასთან არის ეს ყველაფერი კავშირში, წაგიკითხოთ. ნახეთ, აი პასეს რეზოლუციის მე-5 პუნქტში ვკითხულობთ და ამას ხელს აწერენ იმდროინდელი დეპუტატები: გიორგი გაბაშვილი, გოკა გაბაშვილი, დაიმახსოვრეთ ეს სახელი და გვარი, ამაზე ჩვენ მოგვიწევს კიდე საუბარი, გიორგი კანდელაკი, ჩიორა თაქთაკიშვილი, გიორგი თარგამაძე, დღევანდელი დროების წამყვანი ტელეკომპანია ფორმულაზე. და რას მოაწერეს, იცით ამათმა ხელი? ამათმა ხელი მოაწერეს პასეს რეზოლუციას, ანუ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუციას, რომლის მე-5 პუნქტში ვკითხულობთ. 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოს სამხედრო ძალების მიერ ცხინვალის დაბომბვის გაუფრთხილებლად დაწყებით, ბატონო დავით, ხაზი მინდა გაუსვა, ნახეთ, გაუფრთხილებლად დაწყებით, ესკალაცია ახალ, კერძოდ ღია და სრულმასშტაბიანი საომარი მოქმედებების საფეხურზე გადავიდა. ძიმე არტილერიისა და კასეტური ბომბების გამოყენება,
რამაც სერიოზული საფრთხე შეუქმნა სამოქალაქო მოსახლეობას, წარმოადგენდა სამხედრო ძალის არაპროპორციული გამოყენებას საქართველოს მხრიდან. მიუხედავად იმისა, რომ აღნიშნული ხდებოდა მისი ტერიტორიის ფარგლებში და როგორც ასეთი საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლისა და საქართველოს მიერ აღებული ვალდებულებების დარღვევას, კონფლიქტები გადაწყვიტოს მშვიდობიანი საშუალებებით. ნახეთ, აქ ხაზია გასმული, რომ 2008 წლის 7 აგვისტოს ცეცხლის გახსნას ეხება საქმე ცხინვალის მიმართულებით. რატომ? იმიტომ, რომ ესე იგი მტერი უნდა ყოფილიყო, ესე იგი არა, 7 აგვისტოს უკვე იქ, როდესაც გაიხსნა ცეცხლი. ამდროს რა ხდება? სააკაშვილის მიერ 9 აგვისტოს, ანუ 2 თვით ადრე გამოცემულ ბრძანებულებაში, მას აქცენტი აქვს გაკეთებული 8 აგვისტოზე. ნახეთ, დღესაც ხომ მიდის ესეთი ძალიან სერიოზული აზრთა სხვადასხვაობა, იმიტომ რომ ეს ეგრეთ წოდებული გეი ოპოზიციური პარტიების კრებული აცხადებს, რომ 7 აგვისტო არის ათვლის წერტილი, მაგრამ ოფიციალური წყაროებით ომის, ასე ვთქვათ, დაწყების და ომის სტარტი არის 8 აგვისტო. სააკაშვილი ამბობს თავის ერთ-ერთ აბზაცში: 8 აგვისტოს რუსეთის ფედერაციის მხრიდან როკის გვირაბის გავლით საქართველოში შემოვიდა ასეულობით სამხედრო პირი და სამხედრო ტექნიკა. ციტატის დასასრული. ესე იგი, ნახეთ, აი ამ გოკა გაბაშვილებმა, ამ კანდელაკებმა, თარგამაძეებმა და ჩიორა თაქთაქიშვილებმა ნაციონალური მოძრაობის ხელდასხმით ერთიანი message box-ის ფარგლებში, ერთიანი სტრატეგიის ფარგლებში მიიღეს გადაწყვეტილება აღიარებინათ ბრალი, ეღიარებინათ ეს ბრალი. ამ ბრალის აღიარების ერთ-ერთი მიზეზი გახდა ევროკავშირის კომისიის, ჰაიდი ტალავინის კომისიის მიერ დადებული დასკვნა, რომელშიც გამტყუნებულია სააკაშვილი იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ თუკი იყო შემოსული გარკვეული ძალები და საქართველოს სახელმწიფო ვალდებული იყო, რომ პასუხი გაეცა, რატომ არ მოხდა იმ სამშვიდობო ძალების ფორმალური მანდატის შეკვეცა საპარლამენტო ან საპრეზიდენტო დადგენილებით, რომლის განხორციელების, ანუ ამ აქტის განხორციელების შემდგომ დასავლურ პარტნიორებთან ურთიერთშეთანხმების საფუძველზე შესაძლებელი იყო გამოცხადებულიყო უკვე თავდაცვითი გარკვეული ღონისძიებების დაწყების აუცილებლობის შესახებ. სააკაშვილმა ერთ-ერთ ინტერვიუში ამაზეც შეეცადა და გაეცა პასუხი, ეს რომ გაგვეკეთებინაო, ვერ მოვასწრებდითო. ანუ რუსები დასწრებაზე იმოქმედებდნენ. მაგრამ წმინდა იურიდიული თვალსაზრისით და ამ თუნდაც საერთაშორისო სამართლის თვალსაზრისით ის სამშვიდობო შეთანხმებები, რაც მანამდე იყო წინა კონფლიქტების დროს მიღწეული, რათა ეს კონფლიქტი, ასე ვთქვათ, კუპირებული ყოფილიყო, კეთილი უნდა ენება ნამდვილად სააკაშვილს და მის ჯიბის პარლამენტს, რომ მინიმუმ დენონსაცია მოეხდინა თუნდაც ამ დაგომისის და მოსკოვის ხელშეკრულებების და სწორედ ამის შემდეგ ემოქმედა. მაგრამ თქვენ რასაც ამბობთ, ბატონ დიმიტრი, ახლა ხალხმა ხომ ნამდვილად იცის, თუნდაც კარალეთიდან და გორიდან ძალიან მალე ჩამოდიოდა ამბავი, მე თავად ვიყავი მომსწრე, როდესაც ქეთევან წამებულის გამზირამდე ვიხილე შეშინებული ნარბენი, აი მარშბრასოქს რო ეძახიან სამხედროები, აი ამ კილომეტრაჟით გამო ქცეული სამხედროები სრული აღჭურვილობით, ეს ეგრეთ წოდებული მუხა გადაკიდებული, ანუ ეს RPG, ანუ ბეჭზე ჩამოსადები ნაღმთყორცნით მორბოდნენ, ანუ თვალებში ეკითხებოდა შიში. იქ უკვე ეს ვოსტოკის ბატალიონი იყო შემოსული და ასე შემდეგ. თქვენ გახსოვთ, არ ვიცი, ნუ ალბათ გახსოვთ, როგორც ბევრს ასევე საქართველოს მოსახლეობიდან საბრძოლო მოქმედებების დაწყებამდე გენერალი მამუკა ყურაშვილი. აი სწორედ კარალეთის გადასახვევთან იდგა, სადღაც აბრა იყო იქ მინიშნებული, სადაც ინტერვიუს აძლევდა პირდაპირ, რომ კი ჩვენ მოგვაქვს მიღებული ბრძანება, ახლა ჩვენ შევდივართ კონსტიტუციური წესრიგის საფუძველზე სამხრეთ ოსეთში, ანუ სამხრეთ ოსეთით სახელწოდება ფაქტობრივად სააკაშვილის ხელისუფლებამ დააბრუნა, ვინაიდან აღადგინა ადმინისტრაცია ოფიციალურად აღადგინა საკონსტიტუციო წესრიგის დასამყარებლად შევდივართო. ეს ვიდეო ჩანაწერი მერე გააქრეს. დაახლოებით ისე გააქრეს, როგორც ცხონებული ნანული შევარდნაძე რო ამბობდა, რომ 7 ნახევარი ლარით შეინახოთ ოჯახსო, ყველა მიხილა ეს ყველაფერი, მაგრამ მერე მისი ქალიშვილი იყო ტელევიზიის შეფი და რა თქმა უნდა პრობლემა არ იქნებოდა იმის ამოკვეცა და თქვათ უტილიზაცია იმ კადრების. აი ზუსტად ასევე გააქრეს ეს მამუკა ყურაშვილის ჩანაწერი. ფაქტია ის, მე რომ ყველა მნახა ის კადრები, როგორ წევს რუსული BMP ამ ქართული პატრულის პიკაპს
და როდესაც ის ქართველი ოფიცერი ეუბნებოდა რომ აქ ნუ შემოხვალდა რაღაც და რუსულად როგორ ეუბნებოდა ის ფედა თუ ვანია რომ მე თუ ციჩას კომანდოიმ პარადამა და გაწიეს ის მანქანა იქ ესე იყო მამუკა ყურაშვილის მიერ გაკეთებული განცხადება და მამუკა ყურაშვილი არმიის გენერალი გახდა და ბუნებრივია მის მიერ გაკეთებული განცხადება შემდგომში შეიძლება გამოყენებული ყოფილიყო გარკვეულ მტკიცებულებად ეს არაწყობდა სააკაშვილს და ცხადია ეს ციტატები რომელიც წესი კონსტიტუციური წესრიგის აღდგენის საკითხთან დაკავშირებით ასე ვთქვათ მის მსჯელობას უკავშირდებოდა არმიის გენერალის იქნა საერთოდ ამოღებული და გააქრეს საერთოდ გააუქმეს. მე თქვენ ეს თქვენ დამსაუბროდი მინდა რომ ეს ლოგიკური ჯაჭვი გავაგრძელო, ესე იგი სამოქალაქო თავდაცვა და აქტიური რეზერვი, ესე იგი ორი ბურჯია თავდაცვის უნარიანობისა რა. სამოქალაქო თავდაცვაზე ვნახეთ რომ საერთოდ ნული რეაქცია, ნული დაწყებული საგანგებო სიტუაციათა მართვის საბჭოს არ არსებობით, რომელიც იყო კანონის მოთხოვნა რომ და შექმნილიყო საკოორდინაციო საბჭო პრემიერ-მინისტრთან და პრემიერ-მინისტრმა ამის შესახებ არაფერი არ იცოდა და ყველა თავშესაფარი იყო გაყიდული, არცეთი შუქშენიღვითი სამუშაო არ ჩატარებულა თბილისის თავზე, ისე დაფრინავდნენ რუსული სუ-24-ები და სუ-25-ები მოიხსენებად და რომელთ გრადი ეკონომიკური განვითარების რელსებზე გადაყვანასა და საომარ ვითარებაში ეკონომიკის განვითარების კონცეფციაზეა საუბარი, როდესაც თავმოგლეჯილები გარბოდნენ ზოგისად და ზოგისად. მახათას მთაზე ჩამოვაგდეს ერთი ჭურვი და 31 ქარხნის საცდელ აეროდრომზე. კი, არამხოლოდ იქ, ბილიკი დაიბომბა პირდაპირ. სუ იქნა განხორციელებული 67 გასროლა რაკეტებით, როგორც არის ისკანდერი და ტოჩკა-ო. დაიბომბა მარნეულის აეროპორტი, დაიბომბა 31 ქარხნის საცდელი საფრენი ზოლი, დაიბომბა სენაკის ბაზა, მთლიანად იქნა გაძარცვული პირწმინდად. არცერთი ასე თქვა შეერაღება, რომელიც იქ იყო, არცერთი ანუ არცერთი წყობრიდან გამოყვანის რაიმე ბრძანება მიღებული არ ყოფილა. წარმოიდგინეთ, ისე გადაეცა მოწინააღმდეგეს მთელი ეს ამუნიცია, შეერაღება და მთელი არსენალი. ტანკები, ბტერები, სხვა საკითხია კიდე ეს ვერტმფრენები და თვითფრენავების ად იყო როგორ იყო. ახალი ტანკები წაიყვანეს, რატო იყო გადამალული ეს ვერტმფრენები, რატო არ იღებდნენ მონაწილეობას, მაგალითად რატო არ მოხდა ზარის ხიდის აფეთქება, მისი ჩაშლა, რატო მიეცა მოწინააღმდეგე შესაძლებლობა ბოლომდე შემოსულიყო, რატომ არ გამოიყვანეს ეს მესამეთ უბრუნდები ამ საკითხს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩანს რომ ამ მკვიდრი მოსახლეობის არ გამოყვანით მიღწეული უნდა ყოფილიყო მიზანი, რომელიც ჰუმანიტარული კატასტროფის გაღრმავებას და გამძაფრებას უკავშირდება, რაც შეიძლება დიდი უნდა ყოფილიყო მსხვერპლი. აი სწორედ ამას უკავშირდებოდა სამოქალაქო თავდაცვის წინაშე არსებული ამოცანების ნიველირება. არცერთი ამოცანა არ შესრულებულა. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, ბატონ დავით. ჩვენ ახლა ემოციებს რო არაყვეთ, ხოლმე სამართლებრივ არგუმენტებს ჯერჯერობით გაცეულები არიან. გითხრათ? აი კომისია მაშინ ფორმალურად მიიღო გარკვეული რეკომენდაციები და ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელსაც თვითონ სააკაშვილი ვერ გაექცა, იყო რა იცით, რომელი სამინისტრო გაიქცა პირველ რიგში, როგორ ფიქრობთ, უკანონო ევაკუაცია რომ მათ ჩაატარა? თავდაცვის სამინისტრომ, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის გამზირის დასაწყისში და აღმაშენებლის გამზირის მაცხოვრებლები უყურებდნენ, როგორ გარბოდნენ თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები მეტრო მარჯანიშვილისკენ მთელი ესე თქვა გამზირის გასწვრივ. აი ამის გამო იმ სარეკომენდაცია წერილში ჩაიდო, რომ დავით კეზერაშვილის მიმართ უნდა დაწყებულიყო გამოძიება აი ამ უკანონო ევაკუაციის ფაქტთან დაკავშირებით. მალხაზ აქიშბაი აიღეთ ერთ-ერთი, რომელიც უკავშირდება აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის ხელმძღვანელის პოსტს. ეს ადამიანი გარბოდა საქართველოდან, მან გადაუხვია კოდორის ხეობისკენ მიდიოდა და გადაუხვია და აღმოჩნდა სარფში, გამშვე პუნქტზე. ისე როგორც კობა ნაყოფია, რომელიც შვიჩი, როცა ეს ომი დაიწყო დილას 8-სა, დილის ასე რვაში დილით უკვე მოსკოვში გაფრინდა და როგორც მე ამბობდა თურმე ბიზნესის გადასარჩენად, ეს მისი ბიზნესი უკავშირდება ბოლნისის ოქროს საბადოებს. იქ ბინა ოფიციალურად კაშირკაზე დეკლარაციაში იყო. დავით ვაკრაძე იყო პარლამენტის თავმჯდომარე და დავითის და გოლიათის ბრძოლას რო ადარებდა მითოსურ მოვლენას საქართველოს მდგომარეობას უცებ იქვე აცხადებდა, რომ ნებისმიერი ხელთარსებული საშუალებებით დაიცავით თავიო, დანებით გნებავთ ჩანგლებითო და ასე შემდეგ. ეს ზაზა გოროზია იყო გუბერნატორი სამეგრელო ზემოსვანეთის და გენერლებს ციკივი დაყვებოდა უკან და მერე კომისიაზე განაცხადა, რომ ვერ მოვასწარითო, თორე ენგური უნდა გაგვეშვაო და წყალი უნდა ესე იგი
გაგვეშვა, ისე იგი მთელი იმითი, რა ვთქვათ, მოცულობი. და კიდე როგორც ამბობენ, ცეზარ ჩოჩელი ამბობდა, რომ აქ ქარხანა მაქოდა იგორ გიორგაძეს ნათესავი ვარო ადამიანი, რაღაც გენერლებს დაზდევდა, გალიდან გადმოსულ გენერლებს დაზდევდა. აქეთა გენერლებს დაზდევდა ლადო ვარძელაშვილი, გორის გუბერნატორი და ნუ გულისამრები და ამაზრზენი იყო ეს ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რომ ყველაფერი კარგად ჩანდა, რომ ამონს ჰქონდა სრულად ხელოვნური ხასიათი, ამონს ჰქონდა თავისი მიზნები, ამ მიზნების ერთ-ერთი მთავარი შედარება რომ გავაკეთოთ, იყო ის, რომ ნემსკავზე უნდა აეგოთ საქართველო, უნდა გადაეგდოთ დიდი ღლავისთვის და ეს ღლავი უნდა მერე გამოიჭირათ აგრესიაზე, გამოიჭირათ ოკუპაციის საკითხთან დაკავშირებით და გეოპოლიტიკურად, გეოსტრატეგიაში უფრო სწორად უნდა ეჯობნათ მისთვის და რაღაცა გარკვეული ათწლეულები შემდგომში უნდა დაეჭირათ ეს პოზიცია. აი ეს იყო თავიდან ბოლომდე ეს სიტუაცია, რომელშიც საქართველო გაიწირა. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, აქტიური რეზერვის კუთხით იმის მაგივრად, რომ გამოცდილი ოფიცრები ჩაეყენებინან ჩვენი სტუდენტი ახალგაზრდობის სათავეში. სულ სამი ბატალიონი შედგა, სამივე ბატალიონმა თავი მოიყარა გორის საარტილერიო ეგრეთ წოდებულ პლატზე, ანუ მოედანზე. და აი ამ მოედანზე მოიყვანეს ყვითელი ავტობუსები და თვითო ყვითელ ავტობუსში სვავდნენ 30-30 პირტიტველა ქართველ სტუდენტ ახალგაზრდას და აძლევდნენ ერთ ჭიც ავტომატისას ყოველგვარი სურსათსანოვაგის გარეშე, უშვებდნენ პირდაპირ, თქვათ, ერგნეთის მიმართულებით, ცხინვალის მიმართულებით და ზედამხედველ, ან თუათ წამყვან ოფიცრად უსვავდნენ მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო პოლიციის აი წითელ პაგონიან თანამშრომელს. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს იყო პირდაპირი გაწირვა, ეს არის პირდაპირი გაწირვა, კომუფლირებული ავტობუსები, ქემაჯი რომ ყოფილიყო, ხო, აი ყვითელი ავტობუსი ციდან იმ სულ 25-ისთვის და 24-ისთვის, ეს არის პირდაპირი სამიზნე, რომელიც 3-4 კილომეტრის წკრივზე მოდის და ჩვენი გენოფონდის ზის შიგნით, სხედან ჩვენი ბავშვების შიგნით, არა? რაზე იყო გათვლა, რომ ეს უნდა აფეთქებულიყო და ეს უნდა ქცეულიყო სულ, ასე ვთქვათ, განადგურებულ მასად. რომ საქართველოს ყოფილიყო უფრო დიდი აჟიოტაჟი ამ მომთაბარში. და რუსებმა ეს არ დაუშვეს, იმიტომ რომ გასაგები გახდა და ხდებოდა ყველა, ეს იყო უკვე ღრმა პროვოკაციაზე წასვლა იმისთვის, რომ მომხდარიყო ისეთი ტიპის ჰუმანიტარული კრიზისი, რომელიც ასწლეულების განმავლობაში ვერ გაამთელებდა უკვე აი ამ ჭრილობას. ეს იყო მთავარი ამოცანა მათთვის და აბა სხვანაირად როგორ უნდა აღვხსნათ, რომ აი ამ პლაცზე, გორის საარტილერიო პოლკის მოედანზე, მთავარი პასუხისგებელი პირები იყვნენ სამი ადამიანი: გოკა გაბაშვილი, გიგი უგულავა და ლადო ვარძელაშვილი. აი გეკითხებით, ეხა აი ამ სამ სამოქალაქო პირს რა ესაქმებოდა რეზერვისტების ამუნიციისა და იარაღით აღჭურვის საკითხთან დაკავშირებით? ძალიან ბევრია ამასთან დაკავშირებით მასალა, ძალიან ბევრია ამასთან დაკავშირებით მტკიცებულება, ძალიან ბევრი მოწმე არსებობს დღესაც ცოცხალი, რომელიც დაადასტურებს, რომ სახეზე არა მხოლოდ უბრალოდ სამოხელეო დანაშაული უფლებო მოსილების ბოროტად გამოყენების ან სამსახურებრივი გულგრილობის საკითხთან დაკავშირებით, არა, ეს არის პირდაპირ დანაშაული, რომელიც უკავშირდება ქვეყნის ღალატს. აი სწორედ იმ ქვეყნის ღალატს, რომელიც მუხლიც მათ ჯერ კიდევ 2006 წელს დავით გარეჯიდან დაკავშირებით ამოიღეს სისხლის სამართლის კოდექსიდან და 2 წელიწადში მერე მიაყოლეს მეორე უდიდესი დანაშაული 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით, რომლის პრელუდია იყო სწორედ 2004 წელი, აი ცნობილი განცხადება ირაკლი ოქრუაშვილის, იმდროინდელი თავდაცვის მინისტრის, გახსოვთ, რომ რუსებიო, ესე იგიო, ფეკალიებსაც დალევენ ღვინის მაგივრა, თუ არა, ესეთი ბინძური, პროვოკაციული და აშკარად გარედან დაკვეთილი განცხადება თავდაცვის მინისტრის მიერ გაჟღერებული, სხვა არაფერია, თუ არა, პროვოკაცია, რომელსაც მალევე მოყვა უკვე პრაქტიკული პროვოკაციული ქმედებები და 2004 წელი ყველას ძალიან კარგად გვახსოვს აი ამ ავანტიურისტული რაღაცა ვითომ გაბრძოლებით, საბოლოოდ ანუ რა შედეგამდე მიგვიყვანა? მიგვიყვანა იმ შედეგამდე, რომ 2006-2007 წლებში უკვე ჩვენს ემიგრაცია შეექმნა საშინელი, ასე ვთქვათ, დისკომფორტი რუსეთის ფედერაციაში მცხოვრებლებს და ბევრი მათგანი სატვირთო თვითმფრინავით იქნა გამოძევებული იქიდან. რა შედეგი დადგა აი ამ ჩვენი მოქმედებით? არაფერი, გარდა იმისა, რომ აი ამ ქორებმა შეასრულეს მაკეინის, კოლექტიური მაკეინის დავალება. ზუსტად ისევე, როგორც 2008 წელს მაკეინის საარჩევნო კამპანიის მსვლელობის დროს მისი რეიტინგმა აიწია 7%-ით აქ დაწყებული საომარი მოქმედებების ფონზე და არც ის არ არის შემთხვევითი, რომ
გიგი უგულავას მძღოლს, შემდგომში განსახლებისა და ტოლუთა მინისტრ და პარლამენტის წევრ კობა სუბელიანს, თავის მანქანაზე ჰქონდა მაკეინის ნომერი გაკრული და ეს იყო სწორედ ომის PR-ი, მთელი ეს ჩვენი ომი, რომელიც დაკავშირებული იყო კიდევ ერთხელ მეორე გეოსტრატეგიასთან, გლობალურ დასავლეთის, ამერიკის შეერთებული შტატების. პრინციპში ახალს ანალოგი ხდება უკრაინაში. და ნახეთ, როგორ ისეთი ბინძური თამაშია, რომ კონდოლიზა რაისი დღეს ალაპარაკდა იმასთან დაკავშირებით, რომ მე სააკაშვილსო კოპალას, სასტუმრო კოპალას ვერანდაზე შევხვდიო და იქ ვესაუბრეო და უთხარიო, რომ მერტი არ გაგიწყდეს, არ გაბედო რუსების პროვოკაციაზე წამოგებაო. და ამ დროს ესე იგი ეს არის უბრალოდ ორმაგი სტანდარტი, რომ ერთი ხელით ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ეს მომხდარიყო. კი ბატონო. ის რაც დღეს დიდი მასშტაბებით უკრაინაში ხდება, პარემ აქვე რომ პარალელიც გავავლოთ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით უკრაინაში, აი სწორედ ეს გააკეთებინეს სააკაშვილ საქართველოში. მერთმა დაგვიფარა, რომ 5 დღეზე მეტხანს არ გაგრძელდა ეს საშინელი სასაკლაო და რატო უწოდებ იცით ამას კიდევ სასაკლაოს, რომ ეს იყო შეგნებულად განწირული. იგივე შინდისის გმირები, შინდისის გმირების გარშემო რა სიმართლე ვიცით ჩვენ? როგორ აღმოჩნდნენ ეს ბავშვები იქ მიტოვებულები თავიანთ სამეთაურო კორპუსის, ასე ვთქვათ, მეთაურთა ოფიცერთა შემადგენლობის მხრიდან? ჩვენ ხო ხედავთ, რომ აქ ჯარისკაცები და სერჟანტი არის დაღუპული, არა? სად არის ოფიცერი? სად არის ბატალიონის მეთაური? სად არის რაზმის მეთაური და ასე შემდეგ? რატო მოხდა, რომ კავშირგამბულობა საერთოდ გაწყდა და კავშირგამბულობის გარეშე დარჩა მთელი ჯარი? რა ეს შემთხვევით მოხდა? ბატონო დავით, ისეთ როგორი კავშირგამბულობა ჰქონდათ ამერიკელებისგან ბოძებული მოტოროლას სისტემა, რომელიც თითოეულ ჯარისკაცს, მე როდესაც შეიარაღებულ ძალებში, ასე ვთქვათ, გავდიოდი სამხედრო სამსახურს, გახდით მე კავშირი, ასე ვთქვათ, და ვიცი ეს თემა ძალიან კარგად, ანუ რეჟიმ ბეში ინდივიდუალურად მოცემულობა ამ კავშირგამბულობის ინდივიდუალური ხაზისა, რომელიც გაძლევს საშუალებას, რომ შენი საკუთარი შრიფტით მართო და დაიცვა თავი გარედან ჩარევისგან. საერთოდ გამოიყვანეს წყობიდან. ანუ კავშირგამბულობა არ ქონდა, მოხდა ესე იგი დეზორგანიზაცია ჯარში, ძალიან ბევრი ჯარის ნაწილები ქაოტიურად გამოდიოდნენ, უკვე საბრძოლო მოქმედებათ თეატრს ტოვებდნენ და მოსახლეობა ხშირ შემთხვევაში ექცეოდა ჯარის უკან. აი ამ მდგომარეობაში ჩავიგდეთ თავი. და როგორ ამდენი ხანი 16 წელი გავიდა, ეხლა უნდა გაკეთებულიყო განცხადება ამასთან დაკავშირებით. 16 წელია, ნახეთ ჩემი Facebook-ი და ნახავთ. 16 წელია მე ამაზე ვსაუბრობ, ეხლა დღეს კი არ ვსაუბრობ ამაზე და გუშინაგუშინ წინ. 16 ჯერ ვაკეთებ უკვე განცხადებას 16 წლის განმავლობაში, რომ ეროვნულ დონეზე სამართლებრივი შეფასების არ გაკეთება და გამოძიების არ დაწყება, აი ამ ყველა საკითხთან დაკავშირებით, რომლის მხოლოდ აი ერთ წვეთ შეიძლება შევეხოთ დღეს ამ გადაცემაში. ეს არის მთელი ზღვა ინფორმაციებისა, რომელიც უკავშირდება ისეთი თანამდებობის პირების მოქმედებას, დანაშაულებრივ მოქმედებას, როგორც არის ეკატრე შელაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრი, გრიგოლ ვაშაძე, დავით ბაქრაძე, აი ამ სამ საგარეო საქმეთა მინისტრს ვასახელებ, რომელთა ფარგლებში, რომელთა უფლებამოსილების ფარგლებშიც ნელ-ნელა ყალიბდებოდა ისეთი სიტუაცია, რომელიც ისინი პასუხისგებლები იყვნენ. ეს არის დავით კეზერაშვილი, ხო? წაგებული ომის მინისტრი, თავდაცვის მინისტრი, რომელიც შემდგომში გამდიდრდა და გახდა მილიარდერი, რომელიც დღეს აგერ რუპორირებს სხვადასხვა მედია საშუალებებით და პოლიტიკური ორგანიზაციების დაფინანსებით ფიგურირებდა. ანუ მერაბიშვილი, შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც იყო მთავარი პასუხისმგებელი აი იმ საიდუმლო რეჟიმში გამოკითხვის ოქმისა, რომელთან დაკავშირებითაც გითხარით, რომ დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ იქ იყო დასმული შეკითხვა, ამაზე შემილია ხმამაღლა განვაცხადო. რატომ მიატოვეს გორი? რატომ გაიწირა გორი? ეს ხო აშკარა იყო, რომ გორი გაიწირა, იმიტომ რომ გორის მოსახლეობის მიმართ უნდა დაწყებულიყო არანორმალური ანგარიშის წორება, რომელიც კიდევ უფრო გაახრმავებდა და ეს იყო დიდი გეგმის ერთ-ერთი ნაწილი. წამოვიდნენ და მცხეთაში გააკეთეს ბოლოს ღუდე. ეს კითხვა დავსვით ჩვენ და ამ კითხვაზე პასუხი გამაოგნებელია, მინდა გითხრათ. კი, ახლაც ჩანს ეს უნდა იყოს გამოძიების საგანი. ზურაბ ადეიშვილი, ნუ ყველაფრის რუხი კარდინალი, რომელიც ესე იგი აი ამ ყველაფრის თავარი იდეოლოგი იყო, ვლადიმერ ლადო გურგენიძე, მოგახსენეთ, მარიონეტი პრემიერ-მინისტრი, რომელმაც თავის უფლებამოსილებაც კი არიცოდა საომარ და საგანგებო ვითარებაში, თუ რა ევალებოდა მას. კახა ლომაია, უშრობის საბჭოს მდივანი, რომელიც პირდაპირ იყო ვალდებული, ასე ვთქვათ, სამოქალაქო თავდაცვისა და
რეზერვის საკითხებთან დაკავშირებით საომარ ვითარებაში, ასე ვთქვათ, განხორციელებით და საკოორდინაციო დამოუკიდებლობამდე მანამდე მინისტრთან. კაცო, შევარდა იმ იმაში, რა ქვია, ახალგორის რაიონში და ახალგორში ფაქტიურად ეპატიჟებოდა რუსებს შემოსულიყვნენ იქ და ეს კიდე ცალკე გამოძიების საგანია. გიგი უგულავა თბილისის მერი, რომელიც ვერც ერთ კითხვას პასუხი ვერ გასცა. ვერ გასცა პასუხი მაგალითად თბილისის სატელევიზიო ანზის ქვეშ არსებული ბოტანიკური ბაღის გვირაბი, რომელიც არის 30-იან წლებში აშენებული, როგორც ერთ-ერთი უდიდესი თავდაცვითი ნაგებობა, რატო იქნა, რატომ არის გამოუყენებელი, რატომ იქნა, რატომ ვერ მოხდა მისი გამოყენება და ჩართვა თბილისელებისთვის ყველაზე უფრო კრიტიკულ სიტუაციაში, ეს იყო უკვე 11-12 აგვისტო, როდესაც ჩვენს თავზე დაფრინავდნენ თვითმფრინავები და ყველა იმ სამოქალაქო თავდაცვის ობიექტთან დაკავშირებით სწორედ მას დაესვა ეს კითხვა. და აღმოჩნდა, რომ 407 სამოქალაქო თავდაცვის ობიექტი, ანუ თავშესაფარი, არის უკანონოდ გაყიდული ქალაქ თბილისში. ეს არის გამოძიების საგანი. ზაზა გოგავა, გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელი, რომელიც გახლდათ სპეც დანიშნულების რაზმის წევრი, არავითარი სამხედრო განათლება მას არ ქონია საერთოდ, სპეციალური სამხედრო განათლება, დღეს ის არის ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი მოგეხსენებათ. და კარგად ეფარება პოლიტიკურ ნიღაბს და ამ დროს პასუხი უნდა აგოს მან, თუ რა ძალმოსილებით, რა უფლება მოსილებით ჰქონდა ჩაბარებული თავდაცვის სამინისტროს გაერთიანებული შტაბი ხელმძღვანელობის ქვეშ, რა კომპეტენციის ფარგლებში. ეს კითხვა მე მას დაუსვის ხვათაშორის მაშინაც და მაშინაც უხერხული მდგომარეობა ჩამოვარდა ამასთან დაკავშირებით. ზაზა გოროზია, ლადო ვარძელაშვილი, ეს ორი უთავმოყარეო ადამიანი, რომლებიც დარბოდნენ და რუსების დავალებებს ასრულებდნენ ყველა მიმართულებით, ტავარიშ გენერალ, ეს იყო პირველი სიტყვები, რომელსაც ისინი ყოველ წამიერად ეს. ესენი გამოუცდელი ბავშვები იყვნენ. და ბაჩენ ახალაია, რომელიც ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, მოქმედი პირია ცხინვალთან დაკავშირებული მოვლენებისა, მე არ მინდა ამ შემთხვევაში ცენამ გამისტროს, ძალიან საინტერესო მოვლენებთან არის დაკავშირებული სოფელ წუნარის ეპიზოდთან არის დაკავშირებული ბაჩენა ახალაია, ეს არის სოფელი ხეთაგუროვო, რომელიც ყველაზე უფრო ახლოს არის გორსა და ცხინვალს შორის დამაკავშირებელ გზაზე. იქ მალხას აქიშბაიას საკითხთან დაკავშირებით, კობან აყოფიას საკითხთან დაკავშირებით, დავით ბაქრაძესთან დაკავშირებით, ყველა იმ გაქცეულ თანამდებობის პირთან ან მათი ოჯახის წევრებთან დაკავშირებით, რომლებმაც რიგები დააყენეს სომხეთისა და აზერბაიჯანის საზღვარზე, ეს კიდე ცალკე ამოცანა არის ამ კითხებზე პასუხის გასაცემად. ასევე თურქეთში გარბოდოდა. დავით, იცით როგორი სიტუაცია, როდესაც ჰააგის სისხლის სამართლის სასამართლომ გააკეთა განაცხადი, რომ ის ნიშნავდა აი ამ საქმის პროკურორად ფატი ბენსუდას, რომელიც საქართველოში უნდა ჩამოსულიყო და დაეწყო ასე ვთქვათ მოკვლევები და საგამოძიებო მოქმედებები, იმაში ღიად გავაკეთე განაცხადება, რომ ვიყავი პარლამენტის წევრი, მქონდა შეხება ინფორმაციებთან, მათ შორის საიდუმლო დაშვების რეჟიმშიც და ძალიან საინტერესოა, ხარ ვარ დამავიწყდეს ეროსი კიცმარიშვილის ეპიზოდი აქ, იმიტომ რომ ეროსი კიცმარიშვილი მათი გუნდის წევრი იყო. მათი გუნდის წევრი იყო და იყო ელჩი რუსეთში, საქართველოს ელჩი რუსეთში, რომელმაც ღიად ამხილა სააკაშვილი იმ ავანტურაში, რომელიც დაკავშირებული იყო საქართველოს ტერიტორიების განზრახ დაკარგვასთან. მე არც იმას გამოვრიცხავ, რომ ოდესმე გამოძიება სწორედ აი ამ კვალზე მივიდეს ეროსი კიცმარიშვილის გარდაცვალების საიდუმლო. აი თქვენ ზუსტად ის მომენტი ახსენეთ, როდესაც კონდოლიზა რაისი ესაუბრებოდა სააკაშვილს იმ რესტორნის, ანუ ერთ სამბობდა, რომ პროვოკაციაზე არ წამოიკიდო და მისი გუნდის წევრმა ეროსი კიცმარიშვილმა პირდაპირ თქვა, რომ ლიდერშიპმა აგინთოთ მწვანე შუქიო. და როგორი რეაქცია იყო, ხო გახსოვთ იმ კომისიაზე? გივი თარგამაძემ საფერფლია იყო ბროლის და ესროლა. კე მე ჩაუდექი შუაში მაშინ. ხო, აი რაზე მეტყველებს ეს. Ну, ორმაგი სტანდარტების თემა იყო, ისევ ამერიკელების მხრიდან ზუსტად იგივე განცხადებები კეთდება დღეს სახელმწიფო დეპარტამენტის. ეს როლა, ეს საწერი კალამი და ხო, რაღაც ეპიზოდი იყო. ხო, რაღაც ფიზიკური აგრესიის მიმართულებით. სხვაშორის ახლა გივი თარგამაძეზე გამახსენდა. გივი თარგამაძე იყო ერთ-ერთი მთავარი დირიჟორი მთელი ამ პროცესების. ვასილიჩი, რომელიც თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებს კურირებდა პარლამენტიდან და რომელსაც ძალიან დიდი წონა ჰქონდა და როგორც ვიცი, დღესაც ძალიან დიდი წონა აქვს. გაგახსენებთ, რომ რამდენიმე წლის წინ მასზე მოხდა ტერორისტული თავდასხმა, ხო, როდესაც მისი მანქანა ააფეთქეს, ის შეიმდიჭდა მანქანაში. ხა ტერაქტი ისეთი ამბავია, რომ ტერაქტის საგამოძიებო მასალების არ გახმაურება, თუნდაც გარდამავალ ეტაპზე, თუნდაც შუალედურ ეტაპზე
ვფიქრობ, რომ დაუშვებელია, იმიტომ რომ ტერაქტი ამ შემთხვევაში გივით არ გამაძეს კი არ ეხება ზოგადად, ეხება იმას, რომ ქალაქში მოხდა ტერორისტული აქტი, არა? და საინტერესოა, რომ ამასთან დაკავშირებით საერთოდ ჩამიჩუმი არ ისმის. რა მოხდა, ვინ მოახდინა რა გარემოებების გათვალისწინებით და ასე შემდეგ. იმედია, რომ ამ ყველაფერთან დაკავშირებითაც მომავალში გვექნება ერთობლივი პასუხი, იმიტომ რომ აქ საუბარი გვაქვს დანაშაულებრივ სინდიკატთან, ბატონო დავით. ეს დანაშაულებრივი სინდიკატი მოქმედებდა დაუჯელობის სინდრომის გათვალისწინებით, იმიტომ რომ ჰქონდა 100%-იანი გარანტია, რომ მინიმუმ 30 წელი იქნებოდნენ ხელისუფლებაში, რომ 2008 წლის აგვისტოს მოვლენების შედეგად ექნებოდა ძალიან სერიოზული დივიდენდი და ამ დივიდენდის დიდი ნაწილი ჩაიგდეს კიდე ცხელში 1 მილიარდი დოლარი, რომელიც მინი მარშალის გეგმის განხორციელებით ბაიტონმა ბაიდენმა ჩამოგვიტანა თბილისში 2009 წელს. ორდენი მიიღო სააკაშვილისგან. დიახ. რა ამასაც მოყვა მე იმ გეტოების აგება წერომანში და სხვა მიმართულებებით და ამაზეც უნდა გითხრათ, რომ არსებობს კონტროლის პალატის დასკვნა და ეს კონტროლის პალატის დასკვნა უცოდნოდ დაერთოს იმ მომავალ საგამოძიებო მოქმედებებს, რაზეც ბატონმა ივანიშვილმა ილაპარაკა. და დიდი ალბათობით იქაც ფულს ხედავდა. ძალიან ძალიან დიდი ფულია, ასე ვთქვათ, ფინანსები არის გახარჯული არამიზნობრივად, ძალიან მსუბუქად და მარტივად, რომ ვთქვათ, და ამის ერთ-ერთი მტკიცებულება კონტროლის პალატის შესაბამის შემოწმების ოქში პირად მე მაქვს წაკითხული, უკავშირდება დრენაჟების არარსებობას, აი ამ შენობა ნაგებობებისა, ერთსართულიანი შენობა ნაგებობებისა, რომელთა უმრავლესობა მალევე დაიფარა ხავსით, რომელთა უმრავლესობაში შეუძლებელი იყო ცხოვრება და ანესტიანი და ძალიან ბევრი დევნილი ავად გახდა უბრალოდ და ძალიან რთულია, ხო, ნესტიან გარემოში ცხოვრება და ძალიან ბევრს შემდგომში მოუწია, რომ რეკონსტრუირება მოეხდინა თავისი საცხოვრებელი სახლისა. სამაგიეროდ, ამათმა თავისი მილიარდი იქ შენირად გააშალაშინეს და მიიღეს ფიდბექი ძალიან შესაბამისი, ასე თქვა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, საერთაშორისო სინდიკატის ფარგლებში უნდა განვიხილოთ. თქვენ ხომ არ დაგვიწყებიათ, რომ დავით კეზერაშვილის მიმართ აღიძრა კიდე ცისხლის სამართლის საქმე, როგორც ისრაელში, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში იარაღის უკანონო ვაჭრობის საკითხთან დაკავშირებით და ეს ეხებოდა სწორედ უკრაინიდან გადმოტანილ შეიარაღებას. ეს კიდე ცალკე кейსია. ეს ეხება ოსიაურის ბაზაში მოქცეულ იმ შეიარაღებას, სამხედრო ამუნიციას და აღჭურვილობას, რომელიც არ იყო ვარგისი საომარი მოქმედებისთვის და რაშიც იყო გადახდილი უზარმაზარი თანხები კეზერაშვილის მინისტრობის დროს, ანუ გამოცხადებული იყო ეს ტენდერები. მე ამ სიცხლის სამართლის საქმეში ჩახედული ვარ, მაგ შეხება ამ საკითხთან ადვოკატის პოზიციიდან, რა თქმა უნდა, დეტალებზე აქ არ ვისაუბრებ, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ რასაც ბატონი ივანიშვილი გულისხმობდა გლობალურად სიცხლის სამართლის წარმოების საკითხთან დაკავშირებით 2008 წლის მოვლენებთან მიმართებით, ერთ-ერთი უმთავრესი, თუ არა მთავარი საკითხი შეეხება სწორედ ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებს იმ საერთო დირიჟორებითა და ორკესტრირებით, რასაც შეერთებული შტატები საკუთარ მარიონეტებთან ახორციელებდა აღებ მიცემობისა და ვაჭრობის კუთხით იარაღთან დაკავშირებით. ვის რამდენი უნდა ეყიდა, როგორ უნდა შეესყიდა, რა უნდა შეესყიდა და სინამდვილეში საიდან რა უნდა წასულიყო და წამოსულიყო. გიდასტურებთ, ვინაიდან იმ წლებში მეც მიწევდა სამწერლო ჟურნალისტიკაში ყოფნა და ნუ ერთ-ერთი მასალა ამ იარაღის ყიდვა გაყიდვის შესახებ პრინციპში უკვე მორიგე რედაქტორთან შეთანხმებული იყო, მაგრამ შემდეგ რატომღაც არ გავიდა გაზეთი იმ მასალის გარეშე გამოვიდა. ხო, ასე რომ პრინციპში მე მესმის რატო ხდებოდა ეს, იქ ჩართული იყო დიდი ალბათობით სააკაშვილის ბიძის თემაც იყო ალბათ. რა თქმა უნდა, ყველა გამდიდრდა, იშევეს ათეულობით მილიონი. ცხადად მახსოვს, ნუ რამდენი წელი გავიდა მას შემდეგ, მაგრამ ერთ-ერთი ექსპერტი, რესპონდენტი მეუბნებოდა პირდაპირ კარგად ხსნიდა, რომ იქნა შესყიდული ამერიკული ემოთხები, პრინციპში დაბრაკულები, რომლებიც ნუ ხიშემ უარგისი, მაგრამ აქ საინტერესო ის გახლავთ, რომ ეს ემოთხები იყო ესეთი საბრძოლო შაშხანა, რა თქმა უნდა, ეს მჭიდი უკეთდებოდა, მაგრამ მისი სამიზნე მანძილი იყო ძალიან მცირე, ვიდრე იგივე ამ კალაშნიკოვის ავტომატის, რომელიც პირობით მოწინააღმდეგეს, ანუ ვთქვათ, აფხას ან ოს შეიძლებოდა ქონოდა. ეს რას ნიშნავდა, რომ ის თუ იღებდა ქართველს მიზანში 300 მეტრიდან, ამის სამიზნე იყო ორჯერ ნაკლები. ანუ ეს ჩვენი ჯარი უნდა მისულიყო უფრო ბევრად ახლოს და მას ჰქონდა პირობით მოწინააღმდეგეს ფორა, რომ ამოეხოცა ეს ხალხი. ეს ყველაფერი წინსწრებად იცოდნენ, თავადაც
იმ ადამიანებმა, ვინც ეს იარაღი შეიძინეს, დიდი ალბათობით რა თქმა უნდა იყო მიცემული ვიზირებაც ამაზე, მაგრამ ნუ მაშინდელი პრესა, იცით თქვენ რომ სააკაშვილის საცეცების გავლენის ქვეშ იყო და დიდი ალბათობით ეს ჩემი მასალა ალბათ მაგიტომაც არ გავიდა იმ დღეს გაზეთში. თქვენ გწოდნიათ, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი გააჟღერეთ ხა და დიდი მადლობა ამისთვის, გეტყვით რომ ნეტა მხოლოდ ავტომატური ცეცასროლი იარაღის წყობრიდან გამოყვანილი ცეცასროლი იარაღის თემაზე იყოს მარტო საუბარი. აქ არის ძალიან დიდი მასშტაბის საბოტაჟზე საუბარი, მათ შორის არის ჰაერ საწინააღმდეგო სისტემები, რომელიც თლიანად გამოსული იყო წყობიდან, ეგრეთ წოდებული სტრელები, რომლებიც იყო უმოქმედო და რეალურად ახლა წარმოიდგინეთ ეს რას ნიშნავს ჯარისთვის. და ვინმეს შეიძლება ეჭვიეპარებოდეს ამაში, რომ მინისტრის მოქმედება არ იყო გამიზნული, არ იყო შეთანხმებული გარკვეულ სისტემურ წარმომადგენლებთან და მისი, როგორც ისრაელის მოქალაქის საქართველოში დანიშნა თავდაცვის მინისტრად არ არის დაკავშირებული რაღაც გარკვეულ გარანტიებთან მისი უსაფრთხოებისა, პოლიტიკური ხარდაჭერისა და სოციალური უსაფრთხოებისა. დღეს ეს ადამიანი მანჩესტერშია თუ სადაც ლონდონში არ მნიშვნელობა აქვს, ცხოვრობს როგორც ოფიციალური მილიარდერი, აქ ხელშეუხებლობის ყველა გარანტია აბსოლუტურად მიცემული, წაგებული ომის მინისტრს, რომლის დეკლარაციაც ვნახე და იყო პირობითი ნული, აბსოლუტური ნული, ანუ არავითარი შემოსავალი არ ქონდა პოლიტიკაში მოსვლის მომენტში და მას შემდეგ რაც ეს ომი ასეთი ავანტიურისტული ასე ვთქვათ სტარტითა და შესაბამისი შედეგებით საბოლოოდ დამთავრდა, ეს ადამიანი გახდა მილიარდერი. ესე იგი მინიმუმ ეს ადამიანი ფლობს იმ საერთო ეგრეთ წოდებულ აფში აქვს, ანუ საერთო უკანონო შავ ფულს, რომელსაც პარტიის ფული ქვია და რომელიც დღესაც მუშაობს პოლიტიკური მიზნებისთვის, არა? აბა როგორ რას მივაწეროთ ის, რომ 2015 წელს მონაკოში ეს ადამიანი დააკავეს საქართველოში დაწყებული სამართალწარმოების გამო, 24 მილიონს ედავებოდა საქართველოს სახელმწიფო მას, გახსოვთ? და ექსტრადირება მისი ვერ მოხდა ბატონო დავით. და გარდა ამისა, მონაკოში დააკავეს ეს ადამიანი. ამოიღეს ნიტიერ მტკიცებულებები, გადაიყვანეს საფრანგეთში, გამოუგზავნეს ჩვენებს ინფორმაცია, რომ დაკავებულია წითელი ციркуლარი ძებნილი დავით გეზერაშვილი და ჩვენმა პროკურატურამ, რომელიც ზურაბ ადეიშვილის კადრებით იყო და დღესაც სავსეა, მაგალითად საერთაშორისო სამართლებრივი დეპარტამენტი, ბატონი ირაკლი ჩილინგარაშვილი, ეს არის ადეიშვილის კადრი, დღესაც დეპარტამენტის ხელმძღვანელია, სწორედ მას ევალებოდა დავით გეზერაშვილის ექსტრადირება. იმისთვის რომ ექსტრადირება მომხდარიყო, უნდა დაცული ყოფილიყო პროტოკოლით გათვალისწინებული ყველა პირობა, მათ შორის პირველ რიგში საექსტრადიციო წარმოება სჭირდებოდა მასალები, რომელიც უკავშირდებოდა სისხლის სამართლის წარმოებას საქართველოში და მის ზუსტ თარგმანს ფრანგულად, იმისთვის რომ სასამართლოს პარიზში გაცნობილიყო ამ მასალებს. რა მოხდა? იმის მაგევრად რომ თარჯიმანთა ბიუროს ეთარგმნა ეს მასალები და ბეჭედ დარტყმული წასულიყო როგორც მტკიცებულება, ვინმე პროკურორმა დონდოლაძემ თარგმნა ეს მასალები თავისი საკუთარი ცოდნის ფარგლებში, ასე ვთქვათ, და მთელი ქვეყანა შეგვარცხინა, იმიტომ რომ საფრანგეთის სასამართლომ თავზე დაგვახია ეს მასალები, კეზერაშვილი გაუშვა არხეინად, ეს არის 2015 წლის მდგომარეობით და მას შემდეგ კი გავიდა ეს 9 წელი და ეს ადამიანი აგზელებს თავის მინი ოლიგარქობას თუ უკვე მასშტაბურ ოლიგარქობას ბრიტანეთის მასშტაბით. და იმის იქეთ, მოძრაობს ყველგან, შეუზღუდავად და თავისუფლად. ხო, და ბატონ დიმიტრი, ეს თეუზი ახლა პრინციპში გასუქთა, ვიზეც თქვენ საუბრობთ იმ მომენტში. მაგრამ ის კაფშიები თქვენ ვინც ჩამოთვალეთ, ახალგაზრდები და ასე ნაფოტა თეუზები, ამად გარდა არიან იქ მსხვილი პატარა ზვიგენები, რომლებიც პრინციპში შტატებში არიან ახლა, ეს იაკობაშვილი, რომელიც დადიოდა და ბრწყალ-ბრწყალ განცხადებებს აკეთებდა, თემურ იაკობაშვილზეა საუბარი და ასევე ლომაიაზე, რომელიც თემურ იაკობაშვილი და მარატ ყულახმეტოვი გასოთ, რომ იყვნენ სულ მუდმივად კომუნიკაციაში და საბოლოო ჯამში, ესე იგი, ეს ადამიანი იყო ერთ-ერთი მთავარი პასუხისმგებელი პირი იმ ალარმთან დაკავშირებით, ანუ განგაშთან დაკავშირებით, რომლის ფარგლებში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მინიმუმ მოსახლეობა ადგილებზე უნდა ყოფილიყო გართხილებული, რომ ვიწყებთ, გარდაუვალია დაწყება, ვთქვათ, თუკი მტერი არის მართლა შემოსული და მოსახლეობის გამოყვანაზე პასუხისმგებელი შესაბამისი სამხედრო ქვედანაყოფები უნდა შეეშვათ, რა თქმა უნდა, ხეობაში და სათანადო სატრანსპორტო საშუალებებით გამოიყვანათ ეს ადამიანები. მაგრამ მათი შეტოვება მოწინააღმდეგის პირისპირ, მტრის პირისპირ, ეს იყო ამ დიდი ინსპირაციის ერთი ყველაზე მზაკვრული გეგმა,
რომ რაც შეიძლება გაღრმავებული იყო ჭრილობები. აგვისტოს 5 დღე, რომელიც შემდგომში სააკაშვილმა კობანაყოფიას დაუკვეთა და კობანაყოფიას ფულით იქნა გადაღებული. გახსოვთ, თქვენ მთელი მხატვრული დრამა აგვისტოს 5 დღისა უკავშირდება აი ამ ექსპრესიას, რომ განიცადო მიტოვებული მოსახლეობის ხოცვა ჟლეტვის და მათზე ანგარიშწორების ფაქტებთან დაკავშირებული დრამატული მოვლენები. და ბატონ დიმიტრი, თქვენ ასევე ახსენეთ ევროკავშირის ეგიდით არსებული მაშინდელი ეს კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობდა შვეიცარიელი დიპლომატი ჰაიდი ტალავინი. იქ შავი თეთრზე წერია პრინციპში, ვინ მოახდინა ეს ამ მომის პროვოცირება. გარდა ამისა, სხვათაშორის აქვე აღნიშნავ, რომ ჰაიდი ტალავინის მოადგილე გახლდათ უვე შრამი, რომელიც ასევე იყო საქართველოში გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის ელჩი. და იმასაც ვიტყვი, რომ უვე შრამიც სწორედ ისე ზუსტად ისე იზიარებდა ამ პოზიციას, როგორც ჰაიდი ტალავინი. და ის მოადგილე იყო მისი ამ კომისიაში. ასევე იყვნენ რამდენიმე იქ კომისიის წევრები, რომლებიც ანალოგიურ აზრს იზიარებდნენ. ხშირად აი ახლაც თუნდაც აი მე-16 წლის თავზე ამ ომის შემდეგ ხელისუფლების წარმომადგენლებისგანაც ისმის და ასევე ნუ ოპოზიციის წარმომადგენლებისგანაც ხშირად ამბობენ აი როგორ დაიწყებდა საქართველოს ომს თავის ტერიტორიაზე. ეს ხომ არის ბანალური სიშლეგე, რასაც ამბობენ, თუნდაც იმიტომ, რომ საქართველოში იყო კონფლიქტი 90-იან წლებში, შემდეგ ამისა შევარდნაძემ მოაწერა ხელი ასევე მხარეთა დაშორიშორების დროს, ნუ რუსეთი იყო იქ ჩართული და ასევე იყო ის ორი საერთაშორისო ხელშეკრულება. შესაბამისად, ეს უკვე ითვლებოდა კონფლიქტად და გაყინულ მდგომარეობაში არსებულ კონფლიქტად. თუ კი თბილისი იყო ხელმომწერი ამ ოქმებზე და ამ პროტოკოლებზე, მაშინ ძალიან მიამიტურად ხომ არ ჟღერსა ეს განცხადებები, რომელსაც თუნდაც ახლა აკეთებენ. საქართველოს თავის ტერიტორიაზე ომს ვერ დაიწყებ. დასნიშნავს ძალიან ბევრი საინტერესო გარემოება. იმისთვის, რომ თქვენ შეკითხვას გაეცეს სრულყოფილი კვალიფიციური პასუხი, უნდა გავიხსენოთ თავარი მოვლენა, რომელსაც ჯერ კიდევ ადგილი ქონდა 2008 წლის მდგომარეობით. ანუ საქართველოს იყო დსთ-ს წევრი ქვეყანა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოება. საქართველოს დსთ-ს სივრცე დატოვა მხოლოდ 2008 წლის აგვისტოს მოვლენების შემდეგ. რატომ უსვამ ამას ხას? იმიტომ რომ ჰაიდი ტალავინი თავის დასკვნაში ხას უსვამს, რომ თქვენ საქართველოს მხარემ ნებაყოფლობით მიანიჭეთ მანდატი დსთ-ს სამშვიდობო ძალებს, რომლებიც რომელთა მისიასაც ახორციელებდა რეალურად რუსეთის შეიარაღებული ძალები. ხო? როდესაც 2008 წლის აგვისტოში უკვე ხდება ძიმე ტექნიკის შეყვანა 8 აგვისტოს ცხინვალის მიმართულებით, არ დაგავიწყდეთ, რომ ესე იგი ეს მანძილი, რომელიც სოფელი ქვემო ნიქოზიდან და გაიარო და პირდაპირ შედიხარ ცხინვალში, ნიქოზიდან ცხინვალამდე არ არის კილომეტრიც კი ალბათ, რაღაცა რამოდენიმე ასეული მეტრია. და იმისთვის, რომ აი ეს რამოდენიმე ასეული მეტრი გაიარო და შეხვიდე ქალაქში, მასივები იწყება უკვე მაღალსართულიანი კორპუსების, იქ შუაში, დაახლოებით 10 მეტრში დგას აი ეს რუსული იდგა, უბრალოდ რუსული სამშვიდობო შენაერთი. ნახეთ რა ხდება. ეს ჩვენი ჯარები შედიან, ბოლო ტანკი ჩერდება, ჩერდება ბოლო ტანკი T-72 და ამ დეტალსაც რატო ყვები, იმიტომ რომ ძალიან ესეთი არაფრის მთქმელი დეტალია შეიძლება ბევრისთვის, მაგრამ კლიენტ კონტექსტში გამოძიებას ძალიან მისცემს, ძალიან სწორ მიმართულებას მიანიჭებს, იმიტომ რომ ეს ტანკი ჩერდება, ეს აღწერილია და იმიტომ ყვები ამას, ატრიალებს თავის ლულას და პირდაპირ დამიზნებით ესვრის ბარანკევიჩის სამშვიდობო ძალებს მაჩენობას. ხა 100 მმ-იანი, 120 მმ-იანი ლულით პირდაპირ გასროლით მიყენებული ზიანი, რომ აუცილებლად გამოიწვევს საპასუხო დარტყმას და არამხოლოდ უკვე აი ამ კონტინგენტისგან, არამედ საქმეს ჩაერთვება უკვე ჩრდილოეთ კავკასიის სამხედრო ოლქის შესაბამისი ოპერატიული ქვედანაყოფები და შენ უკვე ამ პროცესში იწვევ რუსებს. თავად ბარანკევიჩმა ეს როლა მე ანუ შენ შედიხარ ტომარაში, ამას ქვია ოპერატიული ტომარა რა, როდესაც შენ შედიხარ ქვაბულში და ოპერატიულ სიმაღლეებს უტოვებ მტერს. ანუ რას უნდა დაუკავშიროთ ეს? ჯარი შედის ცხინვალში, ბოლო ტანკი ჩერდება და ესვრის სამშვიდობოებს, რომლებიც მანამდე ჩუმად არიან გასუსულები და ხმას არიღებენ,
და აკვირდებიან მოვლენების განვითარებას და ცდილობენ, რომ ცენტრმა იქონიოს გადამწყვეტი როლი და არა მათ ადგილზე და ამ დროს მათ უხსნით ცეცხლს. აძლევ ლეგიტიმურ უფლებას, რომ ჩაებან სრულფასოვან მასშტაბურ საომარ მოქმედებებში და მაშინ არის რომ ის 53 ბატალიონი მესამე ბრიგადის რომ ჩვენ ღამე, ესე იგი, K-52-ის ღამის მოქმედებების შედეგად უამრავი ახალგაზრდა დაგვეღუპა. და ეს მათი დაღუპვა, ეს იყო აი დიდი ინსპირაციის კიდევ ერთი პატარა ფრაგმენტი, მინდა გითხრათ. აი ამ ფრაგმენტებით უნდა შეკრებილიყო ისეთი კალეიდოსკოპი, რომ 100 წელი რო გასულიყო ჩვენი ახალი თაობების მოსვლიდან. შემდგომ პერიოდში აი ეს ჭრილობა უნდა ყოფილიყო კიდევ ერთხელ მეორებ შეუხორცებელი. ეგ არის მიზეზი ბატონ დავით, სწორედ რომ ერგნეთის ბაზრობის გახსნის უფლება ჩვენ ამერიკელებმა მერეც არ მოგცეს. 2012 წელს, როცა ივანიშვილმა 14 აგვისტოს მე ადრეც მაქვს ეს ნათქვამი და კიდევ ვიმეორებ ამას, იმიტომ რომ ამას არსებითი მნიშვნელობა აქვს. ოსებსა და ქართველებს შორის არსებული კონფლიქტი თავიდან ბოლომდე თავსმოხვეულია. თავიდან ბოლომდე ინსპირირებულია, თავიდან ბოლომდე პროვოკაციებზე დგას. ეს რომ ასია და ამ ორ ხალხებს შორის არავითარი დრამატიზმით გაჟღენთელი რაღაცა ესეთი დაპირისპირებითი კონფრონტაციული ურთიერთობები არ არსებობს, ამაზე მეტყველებს ის პერიოდები, როდესაც მე ნათელი სარკმელივით გამოანათებს ხოლმე, როდესაც აი მშვიდობიან პერიოდში ერგნეთის ბაზრობა მოუტანა არამხოლოდ მშვიდობა იქ მაცხოვრებელ ადამიანებს, არამედ მოუტანა მატერიალური დოვლათი. მოუტანან დობა ერთმანეთ შორის. ეს ხო იყო ფაქტია რა. ივანიშვილი 2012 წლის 14 აგვისტოს, როდესაც გორის კომბინატთან გამოვიდა, მან ღიად გააკეთა განცხადება. რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესის ხელშეწყობის კუთხით არის დაახლოება ოსი და ქართველი მოსახლეობისა იმ ტკივილის აღმოსაფხვრელად, რომაც უნდა უზრუნველყოს გრძელვადიანი მშვიდობა, განვითარება და სტაბილურობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ მიზნით პირობას ვდებთ, რომ ერგნეთის ბაზრობა აღდგება თავის პირველად ფარგლებში და გააგრძელებს ფუნქციონირებას იმ მიმართულებით, რა მიზნებსაც ის ისახავდა სამოქალაქო ინტეგრაციის ასპექტში. კი ბატონო. არ მისცეს უფლება. არ მისცეს უფლება. ფაქტია, რომ ივანიშვილს უნდოდა ეს გაეკეთებინა და ენდომებოდა ნებისმიერ მართველს მის ადგილას და ხმამაღლა დეკლარირება აი ამ მოთხოვნის დამსურულის ამას უკავშირდება, სხვას არაფერს. მაგრამ როგორ შეიძლებოდა სამხრეთ ოსეთში, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში, ანუ ცხინვალთან დაკავშირებული რეგიონის მოსახლეობის ინტეგრირება დანარჩენ საქართველოსთან, ეს იყო მათთვის ნუ წარმოუდგენელი кошмари. დღესაც თქვენ იცით, რომ ათასობით ოსი ეროვნების ადამიანი ჩვენი დროებით არაკონტროლირებადი ტერიტორიებიდან, ცხინვალიდან, ზნაურიდან, ახალგორიდან გადმოდიან, იღებენ სრულ სამედიცინო სერვისებს უფასოდ, როგორც აფხაზეთიდან, სახელმწიფოს ხარჯზე, ისე როგორც აფხაზეთიდან. და მაგათთვის უნდა გაკეთდეს ახლა ეს ზუგდიდში სწორედ ახალი, რა ქვია, საავადმყოფო უნდა აშენდეს და მაგათთვის კი არა და ზოგადად რეგიონალური დაქვემდებარების ძალიან მასშტაბური ის რაც გააკეთა ქუთაისის კლინიკურმა ცენტრმა, ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ამ საკითხის განვითარებაში. პირადად მე მყავს ერთ-ერთი ბავშვი გადმოყვანილი, რა ქვია, ოჩამჩერის რაიონის სოფელ ჯალიდან და თვალის კლინიკაში გაუკეთდა მას უნიკალური ოპერაცია პროფესორ ბატონ ივა ბერაძის მიერ. დიდი მადლობა მას ასეთი დიდი მხარდაჭერისთვის და ასეთი ქველმოქმედება და ასეთი ქველი საქმეებით სავსეა ყოველწლიური სტატისტიკა. თქვენ რა ფიქრობთ, რომ ეს არ აისახება ხალხთა შორის ურთიერთობაზე? ერთი სული აქვთ ცხინვალშიც და სოხუმშიც. კეთილ მოაზრე ადამიანებს, მე არ ამაკ ლაპარაკი ავანტიურისტებზე, ყაჩაღებზე, ბანდიტებზე და არანორმალურ ადამიანებს. ადამიანებზე, რომლებიც სწორად აფასებენ აი ამ ვაკუუმის განმავლობაში არსებულ ზიანს. და მოდით პირდაპირ ვთქვათ, აფხაზი ერი, რო ეთნოსი როგორც ასეთი, სრული ანიჰილაციის მდგომარეობაში იმყოფება. ვამბობთ აფხაზებს და აქაც უნდა გაიმიჯნოს, იმიტომ რომ მართლაც არიან აფხაზები, ჩვენი ოდიშართა სისხლის გენეტიკის საფუძველზე დაფუძნებულები და არიან აფსუები, რომლებიც არიან განსხვავებულები, ასე ვთქვათ, აი ამ გენეტიკური კოდით, მაგრამ ჯამში პოლიტიკური ქართველობის მათთვის მინიჭებული შესაძლებლობა ჩვენ ხელიდან არ უნდა გაუშვათ. მით უმეტეს ახლა თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბატონი სერგეი შამბა დაინიშნა აფხაზეთის არაღიარებული ეგრეთ წოდებული რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრად. მან ჩაანაცვლა ინალ არძიმბა, რომელიც თავისი რიტორიკით მეტად მძაფრი და მხისტი იყო, როგორც ახალგაზრდა მაქსიმალისტებს საერთოდ ჩვევიათ ხოლმე,
Sergei Shamba არის ძალიან გამოცდილი, დაღვინებული, დაბრძენებული პოლიტიკოსი, რომელსაც 2004 წელს ჰქონდა ძალიან კარგი მცდელობა. მაშინ ევგენი მაქსიმესძე პრიმაკოვის უშუალო მხარდაჭერითა და მისი გვერდში დგომით, რომ საქართველოში ან თბილისში ჩამობრძანდა სერგეი შამბა და 2004 წელს ამერიკელებთან წინასწარი შეთანხმებით უნდა მომხდარიყო სააკაშვილთან მრგვალი მაგიდა, ან მოლაპარაკებების მაგიდა იმ სცენარით მოვლენების განვითარებისა, რომელიც 97 წელს არძიმბასა და ვლადისლავ არძიმბასა და შევარდნაძეს შორის არ შემდგარ დიალოგს უკავშირდებოდა. მაშინაც პრიმაკოვი იღებდა მონაწილეობას აი ამ ხარეთა დაახლოების პროცესში. პირობა უნდა ყოფილიყო საერთო სახელმწიფო პრინციპზე შეთანხმება, ასიმეტრიული ფედერაციული მოწყობის პრინციპით, რომელთან დაკავშირებითაც ვლადისლავ არძიმბასთან წინასწარ გავლილი სამუშაოების შედეგად მიღწეული იყო შეთანხმება, რომ აფხაზეთის თვითაღიარებული რესპუბლიკის პოლიტიკური ხელმძღვანელობა მზად იყო დაბრუნებულიყო საქართველოს. კი, მაგრამ მოხდა ამის კომპენსირება ისევ ვაშინგტონის მხრიდან. წარმოიდგინეთ, ეს 97 წელია, კაცო, 92-ში ესეთი ამბები გადაგხვდა თავს და 5 წელიწადში კაცი ჩამოფრინდა თბილისში. და წანისის რეზიდენციაში აიყვანეს, ეს მოლაპარაკებები დაიწყო და მეორე დღეს ამერიკელების ეწოლით. მე მისაუბრია რამდენჯერმე, ნუ საკმაოდ გაწონასწორებული პიროვნებაა თქვენ, სწორად აღნიშნეთ. და ნუ ეს საუბარი, ნუ როგორც რესპონდენტი მართალია იყო სატელეფონო საუბრები. თუმცა, ну, შეიძლება ითქვას თამამად, რომ იმას ვიცნობ და ისიც მას ყავარ მეხსიერებაში დარწმუნებული ვარ. ერთადერთი აქ ასევე უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც აფხაზეთში დაფუძნდა ეს მაშინ, ну, პრინციპში მაშინ შემოდიოდა ეს მობილური კავშირი, მათ თავიანთი სატელეკომუნიკაციო ისეთი აკვაფონი შექმნეს და ეს ინფორმაცია იქნა თუ არა მიღებული საქართველოში, თბილისში. აქ ძალიან მცირე დროში ფაქტობრივად გაწყვიტეს ერთადერთი საკომუნიკაციო საშუალება პირდაპირ სატელეფონო კავშირის სოხუმთან. ანუ ჩვეულებრივად კოდით თუ არა გამოძახებით ნომერზე შეკვეთის მიცემის პირობებში შეიძლებოდა სოხუმთან საუბარი. და ბევრი აქ მცხოვრები დევნილი სოხუმელები ესაუბრებოდნენ თავიანთ ნათესავებს. კი, მე მქონდა შეხება 2000 წელს, მე გახდით საგაში, ვიყავი გაერთიანებული პროკომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და ერთვენიერ დღეს გაზის მუშაკთა საერთაშორისო დღის მილოცვის მიზნით დავრეკე სოხუმში თბილისიდან ჩვეულებრივად აბსოლუტურად და ვესაუბრე მათ ისე როგორც ცხინვალში დავრეკე. ანუ ეს ხაზი მე იმის თქმა მინდა რომ გაწყდა საქართველოსთან ამერიკელების დაკავშირებით. ხო, შემთხვევით არ მოხდებოდა, ბატონ დავით. ესეც დიდი პოლიტიკის შემადგენელი ნაწილია რომ ყველა სასარგებლო კონტაქტი, ყველა კომუნიკაციის გზა, წყარო, საშუალება უნდა ყოფილიყო გამქრალი. შამბამ ბატონ დიმიტრი ჩვენ გვაქვს ჯერ კიდე სასაუბრო დრო, მართალია ცუძე ცოტა უფრო ნაკლები, მაგრამ დღეს გააკეთა განცხადება მისცა ინტერვიუ სააგენტო ტასს. და შამბა ამბობს ასეთ რაღაცას, მე უბრალოდ პარალელურ რეჟიმში მომიწევს მისი თარგმნა, დრო რო არ დავკარგოთ. საქართველო უნდა ეცადოს რომ უარი თქვას რომ აფხაზეთი ითვლება ოკუპირებულად. და აქ მერე მოყავს ასეთი ეპიზოდი. Да, он напомнил, что президенты Абхазии и Грузии, ანუ აფხაზეთის და საქართველოს პრეზიდენტებმა არძიმბამ და შევარდნაძემ მოაწერეს ხელი ძალის გამოუყენებლობის შესახებ и отказ от угрозы её применения в 97 году. ანუ 97 წელს მოხდა ეს შეთანხმება, რომ არ უნდა მომხდარიყო. თუმცა შეთანხმება საბოლოოდ ვერ შედგა. ხო, და ანუ შამბა პრინციპში არის დიპლომატი. შამბა არის კარგი დიპლომატი და შამბა არის ძალიან გამოცდილი პოლიტიკოსი. ეს განცხადება, რასაც ახლა აკეთებს შამბა, ბუნებრივია, უკავშირდება პოლიტიკური რიტორიკის ტექნიკის დემონსტრირებას და სხვა არაფერს. იგივე დემონსტრირებას ახდენს ხოლმე მედვედევი ძალიან ხშირ შემთხვევაში, რომელიც მხარს უჭერს, რა თქმა უნდა, აი ამ დიალოგის დაწყებას, ქართულ-აფხაზურ დიალოგს და ქართულ-ცხინვალის დიალოგს გულისხმობ. და ეს სიტუაცია მე აი ბოლოს რო ვიყავით მეთან ეთერში, მაშინ საზოგადოება შევიპირდი რომ როდესაც ჩამოვიდოდი მოსკოვიდან, რაც გარკვეულ განცხადებას და მინიშნებას გავაკეთებდი იმ ტენდენციებთან დაკავშირებით, რომელიც იკვეთება რუსეთში. მინდა გითხრათ, რომ ჩემი შეხვედრა იყო დახურული კლუბის ფარგლებში ბატონ დიმიტრი ტრენინთან, რომელიც გახლავთ წარსულში კარნეგი ცენტრის დირექტორი მოსკოვის და არის თავდაცვისა და
საგარეო ურთიერთობების საპრეზიდენტო საბჭოს წევრი, ერთ-ერთი ყველაზე უფრო ავტორიტეტული ექსპერტი გახლავთ რუსულ იურიდიულ რუსულ თქვათ სამხედრო ანალიტიკური ცენტრებისა და ამავე დროს აკადემიური ცენტრებისა, ასევე შევხვდით ქალბატონ მარია ზახაროვას და მინდა გითხრათ, რომ რიტორიკა საქართველოსთან მიმართებით არის, აი როგორ გითხრათ, აბსოლუტურად რადიკალურად შერბილებული, რადიკალურად შემოტრიალებული ჩვენ სასარგებლოდ და უბრალოდ ჩვენ ყველანი კარგად ვხედავთ, რომ ბევრი რამ დამოკიდებული ახლა ჩვენზე. ქართული საზოგადოების კონსოლიდაციაზე, ჩვენს პოლიტიკურ სიმწიფეზე, ჩვენს პოლიტიკურ ხედვაზე, თუ რაგველის ახლო მომავალში, იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ გარკულ ამოცანას ვერ გავართმევთ თავს და თუ კი გლობალური დასავლეთი თავისი ადეპტების საშუალებით შეეცდება და ისინი აუცილებლად შეეცდებიან, თავარია რომ ქართული საზოგადოების მდგრადობამ უკუაგდოს, ასე ვთქვათ, მათი ყველა გეგმა საქართველოში ძალისმიერი გზით ხელისუფლების შეცვლის ყველა მცდელობასთან დაკავშირებით. მათ ეს მცდელობა დავით ექნებათ, აუცილებლად ექნებათ. მაგრამ ჩვენ თუ ამას გაუძლებთ და მე იმედი მაქვს რომ გაუძლებთ, პირველი რაც მოხდება ალბათ, ეს იქნება უკვე შემზადება იმ დიალოგისა, რომელსაც უნდა უზრუნველყოს შესაბამის პირობებში გარკვეული გარანტიებით ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების მონაწილეობით. ამ შემთხვევაში ჩვენ გავგვიმრავლდა უკვე სტრატეგიული პარტნიორები. ჩინეთი ჩვენთვის აღიარებული სტრატეგიული პარტნიორია. ბელარუსთან ხელი გვაქვს მოწერილი ყოვლის მომცველი სავაჭრო ეკონომიკური და პოლიტიკური თანამშრომლობის შესახებ 2018 წელს. ბელარუსი არის მოკავშირე სახელმწიფო რუსეთის ფედერაციის. ნებისმიერი ქართულ-ბელარუსიული მიღწევა პირდაპირ ტრანზიტულობის თვისებიდან გამომდინარე უკავშირდება ქართულ-რუსული ურთიერთობების არაფორმალურ, ასე ვთქვათ, მიღწევას და მორალური სიმაღლეების აღებას. ირანთან და თურქეთთან გვაქვს უდაოდ უმაღლეს რანგში აყვანილი ძალიან საინტერესო ურთიერთობები და რაისის გარდაცვალებისა და ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციის საკითხთან დაკავშირებით ჩვენი პრემიერის ვიზიტი დემონსტრირებული და ესეთი ხმამაღლა დეკლარირებული ამისი ნათელი დადასტურებაა. მანამდე წინა პრემიერის ბატონი ღარიბაშვილის განსაკუთრებული ვიზიტები თურქეთის რესპუბლიკაში და ერდოღანთან განსაკუთრებული შეხვედრები, ალიევსა და საქართველოს, ფაშინიანსა და საქართველოს, ანუ ოფიციალურ ერევანსა და ოფიციალურ ჩინეთში დადებული ურთიერთობები, ეს ძალიან კარგი პოზიციები გვაქვს. ჩვენ არავისთან არ გვაქვს დაძაბული ურთიერთობა. რეალურად ახლა ვინ ჩამოთვალეთ ყველა ეს ქვეყანა არის რეგიონალური თანამშრომლობის ფორმატის მონაწილე ქვეყნები, სამს პლუს სამს ეძახიან და რომელშიც მესამე, ანუ მეექვსე, ასე ვთქვათ, კომპონენტი არის საქართველო, რომელსაც მოთმინებით ელიან, რასთან დაკავშირებითაც უკვე მეოთხეთ აკეთებს განცხადებას სერგეი ლავროვი, რომ რეგიონალური თანამშრომლობის მონაწილე ქვეყნები გაგებით ეკიდებიან შემთხვევას, რომ დიმიტრი საქართველოს არაძლევს შესაძლებლობას ამ ეტაპზე მიიღოს მონაწილეობა. თქვენ ზახაროვა ახსენეთ და დღეს მან გააკეთა განცხადება საქართველოსთან მიმართებით. Ну ეს დიდი ალბათობით უკავშირდება სწორედ ამ თარიღს, 8 აგვისტოს და აი ნახეთ, ციტატა არის, საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი და საგულისხმო მომენტია, აქ ხაზგასმული არის ბოლოს: რუსეთი მზად არის გააგრძელოს ურთიერთობა მათთან, ვინც არ შეიძლება იყოს გულგრილი სამხრეთ კავკასიის ბედის მიმართ. მათ შორის ხელი შეუწყოს თბილის, სოხუმსა და ცხინვალს შორის დიალოგის განვითარებას ხანგრძლივი მშვიდობის დამყარებისა და მათ საერთო რეგიონში სხვა დაგროვილი პრობლემების გადაჭრის მიზნით. ანუ ის ამბობს, ნუ გასაგებია, რომ ცხინვალს და სოხუმს ახსენებს, მაგრამ ეს არის მათი საერთო რეგიონიო. აი ჩვენს ტერიტორიას, საქართველოს ტერიტორიას გულისხმობს აფხაზების, ოსების და ქართველების საერთო ტერიტორიად. ეს ხომ არ არის შემთხვევითი განცხადება? რა თქმა უნდა, ეს მაღალი დიპლომატიური ტრიბუნიდან გაკეთებული განცხადება და მოგეხსენება, თითოეული წერტილი და მძიმე იწონება იქ არამცდუ ფრაზები და ეს არის კიდევ ერთხელ მინიშნება იმისა, რომ რეგიონში, რომელშიც ჩამოთვლილი არიან ქვეყნები და მითითებულია, რომ ეს არის მათი საერთო სივრცე ისტორიულად, რომელი სახელმწიფო იყო, ვთქვათ, ისტორიული მისიის მატარებელი და დომინანტი აი ამ სივრცეში, ეს უკვე ისტორიოგრაფიული ანარკვევების შედეგად ძალიან კარგად ჩანს და საქართველოს იბრუნებს ნელ-ნელა აი ამ დიდებას. მე მინდა აქვე გითხრათ, რომ 8-12 სექტემბერს ვლადიკავკაზში გამართება მორიგი კავკასიური დიალოგი კონფერენცია, საერთაშორისო კონფერენცია, რომელშიც
ჩვენი ცენტრი, ქართულ-რუსული საზოგადოებრივი ცენტრი იღებს მონაწილეობას და ძალიან მიხარია, რომ ახალგაზრდები, რომლებიც აცხადებენ აი ამ კონფერენციაში მონაწილეობის სურვილს, მათი რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება. ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ კავკასიური დიალოგის ფარგლებში არა მხოლოდ რუსეთის, ამიერკავკასიის სახელმწიფოთა წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას, არამედ უკვე დადგენილი პრაქტიკის მიხედვით მასში მონაწილეობენ ყაზახები, მონაწილეობენ ჩინელები, მონაწილეობენ ირანელები და თურქები. და ეს მითუმეტეს ახალგაზრდული ჩართულობით კიდევ უფრო საინტერესოს ხდის სამოქალაქო დიპლომატიის, ანუ სახალხო დიპლომატიის პროცესს, რომელიც როგორც დრო გვიჩვენებს, უკვე 6 წელია მე გახლავართ აი ამ პოზიციაზე, საკმაოდ მნიშვნელოვანი კომპონენტია იმპულსის მისანიჭებლად რეალური პოლიტიკის ფარგლებში. დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი საინტერესო საუბრისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი გახლავთ პოლიტიკოსი დიმიტრი ლორთქიფანიძე. ჩვენ შევხვდებით ხვალ 16 საათზე. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის. ხვამდის.